31 მარტი მართლაც ისტორიული მნიშვნელობის დღეა, მაყურებლებმა იციან, თუმცა კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ, 1991 წელს სწორედ ამ დღეს ჩატარდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის საკითხზე რეფერენდუმი და აი გამოკითხულთა, უბრალოდ რეფერენდუმში მონაწილეთა 98%-ზე მეტმა თქვა, ხო, დიახ, მინდა და მხარს უჭერ აღდგეს. აი კობახიძე და მისი გუნდის წევრები იტყოდნენ არას, დაახლოებით აი ეს კატეგორია არიან. აი 34 წლის თავზე დღევანდელ დღეს რა არის თქვენი სათქმელი? მოდით ამას კითხავთ, რა იქნება, ასე ვთქვათ, კონკრეტული დღის წესრიგი სალომე ზურაბიშვილის და ოპოზიციური ძალების უკვე დღეს და რისი ჩვენება გინდათ დღეს ქართული ოცნებისთვის? აქ არ არის მარტო ქართული ოცნებისთვის, უბრალოდ იმ ხალხისთვის, ვისაც უნდა ეს ქვეყანა ნახოს სუსტი, ყველა მიმართულებით, თავდაცვის მიმართულებით, ინსტიტუტების მიმართულებით, ევროინტეგრაციის მიმართულებით, ადამიანები იბრძვიან უკვე არ ვიცი, მე 100 დღეზე მეტი არის, ეს პროტესტი არის. ჩვენ ვაპროტესტებთ არალეგიტიმურ ხელისუფლებას, მიტაცებულ არჩევნებს, ხალხი ითხოვს არჩევნებს. სალომე ზურაბიშვილის ირგვლივ, რა თქმა უნდა, არის კოორდინაცია, ძლიერი კოორდინაცია პარტიებს შორის. ჩვენ მხარს უჭერთ ამ კოორდინაციას და ვართ პროაქტიულები იმასთან დაკავშირებით, რომ ზუსტად სალომე ზურაბიშვილის ირგვლივ იყოს ეს კოორდინაცია. დღეს რასაც ილაპარაკებს სალომე ზურაბიშვილი, რაღაცეებზე მაქვს წარმოდგენა, რაზე ისაუბრებს ქალბატონი სალომე, მაგრამ არ იქნება ეხა ჩემი მხრიდან ეთიკური წინასწარ ამ საკითხთან დაკავშირებით ვისაუბროთ, იმიტომ რომ მან უნდა ისაუბროს, მისგან უნდა იყოს ეს გაგებული საზოგადოების მხრიდან, მისგან უნდა მოდიოდეს ეს სიტყვები, ამიტომ თავს შევიკავებ რაღაცეებს. ანუ სალომე ზურაბიშვილის მხრიდან იქნება მხოლოდ განცხადებები შექმნილი პოლიტიკურ სიტუაციაზე თუ იქნება, ასე ვთქვათ, გეგმა ერთგვარი ერთობლივი ეს დაუტოვოთ სალომე ზურაბიშვილი და ოპოზიციური სპექტრი სამომავლოდ იხელმძღვანელებენ. 31 მარტის აქციასთან მიმართებაში მართლაც განსაკუთრებული მოლოდინები შექმენით, თავად თქვენ ოპოზიციურ, ზოგადად ოპოზიციურ სპექტრს გულისხმობ და არა მე საერთოდ ერთი რამე მინდა ყველას ვთხოვო, რომ პოლიტიკური პროცესი არის დინამიური პროცესი. რაღაცა ერთ დღეზე განსაკუთრებული მოლოდინის შექმნა და მერე თქვათ, შეიძლება ემოციურად ვიღაცისთვის ეს არ იყოს ისეთი, ვერ მიიღოს ის ემოცია, რაც არის საჭირო და ამის გამო მერე ადამიანებს ხანდახან აი ზუსტად ამის კითხვა მინდოდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ განსაკუთრებული მოლოდინი იყო შექმნილი მე ვფიქრობ, რომ თუმცა გუშინ ცალკეული ოპოზიციონერი ლიდერის მხრიდან სალომე ზურაბიშვილსა და ოპოზიციურ სპექტრს შორის შეხვედრის შემდეგ ითქვა, რომ ასეთი მოლოდინები არ უნდა არსებობდეს. ანუ დღეს უნდა ველოდოთ მხოლოდ პოლიტიკურ შეფასებებს სალომე ზურაბიშვილისგან და მხოლოდ ეს, აი ეს რამდენად საკმარისია მნიშვნელოვანი არის დღევანდელი აქცია, მნიშვნელოვანი არის ხალხის რაოდენობა. მნიშვნელოვანი არის იმის დემონსტრირება, იმიტომ რომ ეს როგორც შიდა მოხმარების აქცია არის, ასევე ეს გარეთაც უყურებს ამას ხალხი, ჩვენი პარტნიორები, ჩვენი მეგობრები, ეს ტონს აძლევს, ბევრ გადაწყვეტილებას, ეს ემოციას აძლევს, თუნდაც იმ სენატორებს, რომლებმაც რაღაცა ცივი შხაპი გადაასხეს, ცივი წყალი გადაასხეს ქართულ ოცნებას და გვახსოვს მერე ამ აქტის მიღების შემდგომი პრესკონფერენცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ყოფილი პორტირებული, ნუ ნაცის ბრიფინგი, სადაც მან ფაქტობრივად ყველას რაღაც განადგურებით დაგვემუქრა. მე ვისურვებდი, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი დღე არის, ჯერ ესეც სიმბოლურად რეფერენდუმი არის ეს, როგორ გითხრათ, ანუ ამის საფუძველზე არის დღეს საქართველო არა მარტო დამოუკიდებელი, ამის საფუძველზე არის ამ რეფერენდუმის საფუძველზე გვაქვს ჩვენი ადგილი სამყაროში. ამის საფუძველზე არის დღეს, რომ პრეტენზია და არა აქვს არავის ოკუპირებულ აფხაზეთთან და სამაჩაბლოს რეგიონთან მიმართებული. ამ აქტის საფუძველზე ვინარჩუნებთ ჩვენ მხარდამჭერას, არაღიარების პოლიტიკას ეს აქტი არის. საერთოდ დღეს რომ საქართველოს მომავალს კიდე უფრო განსაზღვრავს და მატორი არის ჩვენი სუვერენიტეტის და ჩვენი დამოუკიდებლობის. ამ აქტის საფუძველზე არსებობს საქართველო როგორც დამოუკიდებელი თვითყოფადი სუბიექტი სამყაროში და ამ აქტის საფუძველზე გვაქვს ჩვენ აქ ადგილი დაფუძნებული. ამიტომ ესეც მნიშვნელოვანი არის, რომ დღეს კიდევ ერთხელ 34 წლის მერე გამოდიან ადამიანები და ეხლა ჩვენ ხო გვესმის ბევრი ადამიანი აღარ არის ხო ცხალი, ვინც ამ აქტს მაშინ მხარი დაუჭირა, ხო? მათი შვილები გამოვლენ, მათი შვილის შვილები გამოვლენ. ამ უწყვეტობას აქვს მნიშვნელოვანი. უწყვეტობას, მემკვიდრეობას აქვს დიდი მნიშვნელობა, რომ მათი მემკვიდრეები, ვინც დღეს აღარ არიან ცოცხლები, ვინც ამ აქტის შექმნაში მონაწილეობა მიიღო, მათი მემკვიდრეები გამოვლენ დღეს ქუჩაში და იტყვიან, რომ ისინი არიან მათი ბებიების, ბაბუების და მათი მშობლების გზის გამაგრძელებლები, ამიტომ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის დღეს ხალხის ქუჩაში გამოსვლა, სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოდიან ადამიანები, სხვადასხვა ქალაქებში იქნება აქციები, ერთი სიტყვით კარგი დღე არის დღეს, მაგრამ რაღაცა სწორება, რომ ხვალ რაღაცა სხვა რეალობა დადგება, ამ მოლოდინების შექმნა არ არის საჭირო ეს ამბავი, მე ვფიქრობ და ძალიან ზომიერად, მშვიდად, წყნარად უნდა გავყვეთ ჩვენ იმ პროტესტს. სხვა თემებსაც გადავალოთ, მოდით თვალი ბატონ ლევან, ქართული ოცნება როგორ პასუხობს ოპოზიციის განცხადებებს და ქმედებებს, თქვენ ეს იცით, კვირა არ გადის ახალ-ახალი ინიციატივების შესახებ არ მოისმინოს საზოგადოებამ. ერთ-ერთი ბოლო ინიციატივით კი ნაციონალური მოძრაობის და მასთან დაკავშირებული პარტიების აკრძალვაა დაანონსებული. საგამოძიებო კომისიის დასკვნის საფუძველზე აპირებს ქართული ოცნება საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართოს, როგორც ნაციონალური მოძრაობის, ისე მისი სატელიტი პარტიების აკრძალვის მოთხოვნით, რაშიც თქვენი პოლიტიკური ძალაც მოიაზრება და იგულისხმება. აი როგორ ფიქრობთ, რამდენად მიიყვანს ქართული ოცნება ამ ამბავს ბოლომდე და მეორე მხრივ როგორ აპირებთ, რომ ამ მცდელობას ხელი შეუშალოთ? იცით რა არის, მე ძალიან მეცინება ხოლმე, ეხლა უნდა ვლაპარაკო მე ჩემი ენით, რომ გასაგები იყოს, განსაკუთრებით უნდა ველაპარაკო მე ქართული ოცნების ჯერ კიდევ შემორჩენილ ამომრჩეველს. აი, ჩემო ძვირფასებო, ჩემთვის პირადად ძალიან სასაცილოა ხოლმე, როდესაც მიშას ნაცი გამოდის 2025 წელს და გვემუქრება ჩვენ გაუქმებით. ანუ მიშას ნაცმა დინარაძემ, რომელიც იყო ხელისბიჭი ადეიშვილის პროკურატურის და ყველაზე დისკრედიტირებული და ყველაზე აი ბინძური ადვოკატი იყო, ყველაფერს ეგ აკეთებდა. აი ყველაფერს მაგას ავალებდნენ, ყველა საპროცესო, ქვეკონტრაქტორი იყო ადვოკატების, ნუ ძალიან ისეთი ცუდი როლი ქონდა მიშას რეჟიმში, აი უბინძურესი როლი ქონდა. აი ეს მიშას ნაცი 2025 წელს. მე მეუბნება რომ მან უნდა მიმართოს იმ კომისიის საფუძველზე, სადაც უმრავლესობაში არიან ცხედან დეპუტატები, რომლებიც ასევე იყვნენ მიშას ნაცები პირდაპირ მნიშვნელობით და უნდა მიმართოს როინიშვილს, რომელიც არის საკონსტიტუციოს მოსამართლე, რომელიც თავის დროზე იყო ადეიშვილის პროკურორი და შავაძის პროკურორი, რომ მე გამაუქმოს. ეხა აი ამ ტრაგედიას და აი ამ სისულელეს და აი ამ სიბირიყვეს, ხო? რა თქმა უნდა, ჩემი მხრიდან აქვს ესეთი დამოკიდებულება, რომ ძალიან გვეცინება, ძალიან არასერიოზულია, არაფრის თავი არა აქვს ამ ხალხს, რისი ამგზალავები არიან. თუ ვინმე ასაკძალი გახდება, აი დღეს რო თქვენ აიღოთ ქართული ოცნების საპარლამენტო შემადგენლობა, 30%-ზე მეტი არიან ყოფილი მიშას ნაცები. და ეს უბრალოდ ეს მართლა ორსახობა, ეს უნამუსობა, ამასაც ყველაფერს თავის საზღვარი არის და ჩვენი პასუხი არის ესეთი, რომ არანაირი რესურსი მათი ბობოქრობას, მათ რაღაც როგორ ამბობენ, ჭიქაში ქარიშხლის გამოწვევას, ღია მტვრევას, რისი თავი აქვთ, ვინ უნდა გაასამართლონ, ვინ უნდა გაასამართლოს და აკრძალოს ამ ადამიანმა, მიშას ნაცმა, რომ ამან უნდა მიმართოს როინიშვილს, იმის ადეიშვილის პროკურორს, რომ იმ პარტიაში სადაც მე ვარ, როგორ უნდა, აი როგორ უნდა მოხდეს ეს პროცესი, უბრალოდ ძალიან სასაცილო, მაგალითად თქვენ იცით, რომ საგამოძიებო კომისიის ესე ვთქვათ, მანდატს აფართოებს ქართული ოცნება, სწორედ იმისთვის, რომ ნაციონალური მოძრაობის საქმიანობის გარდა შესწავლილ იქნას ყველა იმ პარტიის საქმიანობა, რომელსაც მმართველი პარტია კოლექტიურ ნაცმოძრაობად მოიხსენიებს და ამ შემთხვევაშიც ერთ-ერთია თქვენი ძალა. აი გასული კვირის ბოლოს საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელთა მხრიდან კეთდებოდა განცხადებები, რომ ერთ-ერთი ვისაც საგამოძიებო კომისიის სხდომაზე მისვლა და კითხვებზე პასუხის გაცემა მოუწევს, ეს არის თქვენი პარტიის ლიდერი გიორგი გახარია. მიდით რა, გაბედონ, მიდით, აი პასუხი არის მარტივი. დაბარების შემთხვევაში მივა თუ არა? მარტივი არის, პასუხი არის ხა წინასწარ რაზე უნდა ვისაუბროთ. გაბედონ ერთი და მეორე პასუხს მიიღებენ მაშინ, როდესაც ისინი გაბედავენ, თუ ეყოფათ ამის გამბედაობა მაგალითად. ეგ გაუბედეს ხაზარაძეს, გაუბედეს ჯაფარიძეს. კი ბატონო, ეგ მათი ნება არის, მაგრამ ჩვენთან მიმართებაში ვსაუბრობ, მე ხო არ ვსაუბრობ ხაზარაძესთან და იმათთან მიმართებაში. გაბედონ და იმ დღესვე მიიღებენ პასუხს ჩვენ პოზიციასთან დაკავშირებით. ეხლა წინასწარ რა უნდა გითხრათ, ხო? მაგრამ ძალიან სასაცილო არის კომისიაზე, სადაც ზირს მაგალითად. შარმანაშვილი, ხო? რომელიც იყო მიშა საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე, მერე წარადგინა ელჩად. იქ ზის ალეკო ტაპატაძე, მაგალითად. ძალიან ოდიოზური პოლიციელი, ყველაფრის მკადრებელი თავისი ცხოვრების და კარიერის მანძილზე, ძალიან ბევრი რამის მკადრებელი შევანაძის დროსაც. მერე მუშაობდა ვანო მერაბიშვილის პოლიციის უფროსად. ქობულეთში იყო აჭარაში სამმართველოს მოადგილე და რა ხდებოდა ვანო მერაბიშვილის პოლიციაში, განსაკუთრებით 2008-2009 წლებში, რა რეპრესიები იყო, რა ნარკოტიკების ჩადება იყო, რა იარაღის ჩადება იყო, რა კონვეირი მუშაობდა უდანაშაულო ადამიანის ციხეებში გასამგზავრებლად. იქ არის ადამიანი, რომელიც იყო კუდის მოსამართლე, ისა ადვოკატი. კუდის ადვოკატად ითვლებოდა. ალუდა ღუდუშაური და თავის დროზე მოსამართლე, იმიტომ არ გახადა ადეიშვილმა, რომ კუდის ადვოკატიაო და ახალაიას კადრი არისო და წარმოიდგინე, იმდენად მიუღებელი იყო სააკაშვილის სისტემაშიც კი, რომ მოსამართლე ვერ გახდა. იქ ზის ვიღაც ინჯია, გაურკვეველი ადამიანი, რომელიც არ ვიცი, ხან მიშასთან არიან, ხან შევანაძესთან არიან, ხან ბიძინასთან არიან, ანუ ეს ხალხი არის დღეს აი ამ კომისიაში, რომელიც არის არასერიოზული, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ აი მარტივად გეტყვით რა, ხარძიანი საქმეს იხილავდნენ. ძალიან მძიმე ტრაგედია მოხდა ამ ოჯახთან მიმართებაში. გადაუარა წინა ხელისუფლებამ. ადვოკატი ყავდათ მოყვანილი, მოსამართლე არ მოუყვანიათ. მოსამართლემ არ გაუშვა ხარძიანი ციხეში? ამ ადამიანმა არ შეიწირა, მისმა გადაწყვეტილებამ არ აქცია ეს ადამიანი მსხვერპლად სისტემისთვის? მოსამართლეებს რატო არ იხილავენ? რატო არ მოიყვანეს ქალბატონი ნოზაძე? რატო არ იყო ესეთი მკაცრი ქალბატონი წულუკიანი, ესეთიც რატო ვერ უქნევდა მოსამართლეს? ეშინია ბიძინას მიშას მოსამართლეების? წააგო მათთან ბრძოლა? არა აქვს ამის გამბედაობა, ვერ ბედავს ვიღაც ადეიშვილის მოსამართლის მიყვანას საგამოძიებო სხდომაზე, რომ კითხვა დაუსვას, რომ შენ უნამუსო ადამიანო, ეს პატიოსანი ადამიანი ციხეში რატო ჩააგდე? არა გაქვთ ქალბატონო თეა ამის გამბედაობა? თუ მარტო ის გონიათ, რომ ვიღაცას ის პროკურატურის ყოფილ ადვოკატს და ეხანდელ გადმობარებულ ადვოკატს რომ მიიყვან და თიც დაუქნევთ, ამაში იზომება ეხა თქვენი გამბედაობა. მიიყვანეთ აბა ის მოსამართლეები, თუნდაც აი მაგალითად მაგნატის საქმეზე ვინც იყო, იმას რომ წინასწარი პატიმრობა მიუსაჯა. ის გაბედე, აბა მიიყვანე ის მოსამართლე, იმიტომ აქ ამ გამბედაობა არა გაქვთ. აქ ხო წითელი ხაზია თქვენთვის. თქვენ არა გაქვთ ამის გამბედაობა, ამიტომ მაგიტომ ვამბობთ, რომ ჩვენ ფარსია ეს აგვისტოს 20-ზე რას ფიქრობთ? ამაზე განსაკუთრებულად მაინტერესებს თქვენი შეფასება, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაც წულუკიანისა და მისი საგამოძიებო კომისიის შესწავლის საგანია. ხა ზოგადად რა წარმოდგენა გაქვთ და რას ფიქრობთ ნაციონალურ მოძრაობაზე, ეს ყველასთვის ცნობილია, თუმცა ხო, აი როცა საქმე ეხება ომს. არ ვიცი, რას ფიქრობთ იმ კითხვებზე, რომელიც ისმევა საგამოძიებო კომისიის ფარგლებში? სხვა ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ღალატს უწოდებენ იმ ყველაფერს, რასაც ახლა ჩვენ პარლამენტში ვადევნებთ თვალს. თქვენ იზიარებთ ამ შეფასებას და ამ ფლანგზე ხართ თუ ფიქრობთ, რომ კითხვები, ვინ დაიწყო ომი, შეიძლება თუ არა მოსახლეობის ევაკუაცია და ასე შემდეგ, არის ლეგიტიმური? იცით რა არის, პოლიტიკოსებს თავი დავანებოთ. დიახ. ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ის ემოციები, რა ემოციებსაც გამოხატავენ ის ადამიანები, რომლებიც უშუალოდ იღებდნენ ამ პროცესში მონაწილეობას. ის კი არა სადღაც იყვნენ კაბინეტებში და ის ტელევიზორში უყურებდნენ, რომლებიც ველში იყვნენ, იქვე იყვნენ. ეს იქნებიან ყოფილი ოფიცრები, ყოფილი ჯარისკაცები, სამხედრო პირები, მოქმედი პირები, რომლებმაც უკვე დაიწყეს ნელ-ნელა გამოხატვა თავისი პოზიციის. მათი პოზიცია არის მნიშვნელოვანი. დიახ. ერთი რამე ჩანს, რომ ეს პროცესი დისკრედიტაციას უწევს და ცუდად მოქმედებს ქართული არმიის მორალზე, ჩემი აზრით. დიახ. იქ იყო გაჟღერებული სიტყვები, მაგალითად მე უსმენდი, რომ ჩვენ ჯარი გვჭირდება რაღაცა აღლუმებისთვის. ისე მიდის ყველაფერი თითქოს, რომ რაღაც ჯარის ფუნქციიდან გადიან. ჯარის ფუნქცია და არმიის ფუნქცია და ჩვენი შეიარაღებული ძალების ფუნქცია არის ამ ქვეყნის სუვერენიტეტის დაცვა. და აქ მყოფი ადამიანები, ვინც ამ პროცესში შედიან, ისინი აცნობიერებენ, რომ ნებისმიერ მომენტში მათ შეიძლება მოუწიოთ ისეთი რისკების წინაშე აღმოჩენა, სადაც ადამიანის სიცოცხლე დგას კითხვის ნიშნის ქვეშ. და ეს ხალხი, ვინც აი ამ სფეროში მოღვაწეობს, ისინი აცნობიერებენ ამ რისკს, ამათ არ ჭირდებათ სოზარ სუბარის რაღაცა მორალური შეგონებები. მათ გაცნობიერებული აქვთ თავისი პასუხისმგებლობა. პროცესი ქართულმა ოცნებამ რა არის მიზანი უშუალოდ აგვისტოს ომთან დაკავშირებით? აი ცხინვალის ეგრეთ წოდებული მარტო აგვისტოს ომთან ამ თემაზე გითხარით. ცხინვალის ეგრეთ წოდებული საგარეო უწყება უკვე გამოეხმაურა სხვათა შორის იმ პროცესს, რაც ქართულმა ოცნებამ წამოიწყო პარლამენტში სამხედრო აგრესიის გაჩაღებაში დამნაშავე პირები, რომლებმაც სამხრეთ ოსეთში შეჭრის ბრძანება გასცეს, უნდა დაისაჯონო, ასეთია დე ფაქტო უწყების ასე ვთქვათ მე ვფიქრობ, რომ ეს დასკვნა, რომელიც შესაძლოა კომისიამ დადოს აგვისტოს ომის საკითხზე. ხომ არ შეიძლება საქართველოსთვის იყოს უფრო მეტად დამაზიანებელი, ვიდრე იგივე ის რეზოლუცია, რომლის მიღების გამოც აკრიტიკებენ ნაციონალურ მოძრაობას. მესმის, მე რადგან დასკვნა არ არის ჯერ დადებული, წინასწარ ვერ გეტყვით, მე ვფიქრობ, რომ ერთი არის მიმდინარე პროცესი და მეორე არის დასკვნა. დასკვნამდე მე ვერანაირ კომენტარს ამასთან დაკავშირებით ვერ გავაკეთებ. ამ შეხვედრებმა გამოიწვია დიდი მნევათა ღელვა ყველა მიმართულებით, ოპოზიციაშიც, ყოფილ სამხედროებში, მოქმედ სამხედროებში. ეხლა მოქმედი სამხედროები ეს მასობრივად რო ხმას არ იღებენ, იმას არ ნიშნავს, რომ ამ ადამიანებს არა აქვთ თავისი ემოციური დამოკიდებულება ამ ყველაფრის მიმართ. ეს განცხადებები, რომლებმაც აიძულა, თქვათ, ეს სეპარატისტული რაღაცა ანკლავები ასეთი განცხადებები აკეთოს, ეს რა თქმა უნდა ჩვენ სახელმწიფოს ასუსტებს, ჩვენ სუვერენიტეტს ასუსტებს, ქართულ პატივმოყვარეობაზე და თავმოყვარეობაზე მოქმედებს, ჩვენი ღირსებაზე მოქმედებს. ეს პროცესი, რომელიც მიმდინარეობს, ამ პროცესს რა თქმა უნდა თავის ზურგზე იწვნიებს ქართული ოცნება, ძალიან დიდ ზიანს მიიღებს ამასთან მიმართებაში და ეს ზიანი შეიძლება მათი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საფუძველიც კი გახდეს მომავალში. ეხლა ჩვენ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ მაქსიმალურად შევამციროთ ეს ზიანი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, მათი უპასუხისმგებლო ქმედებებიდან გამომდინარე, ჩვენ უნდა შევამციროთ ეს ზიანი განსაკუთრებით ჩვენს პარტნიორებთან, იმიტომ რომ ადამიანთან რო ჩახვალ სალაპარაკოდ და დაუწყებ დახმარებაზე საუბარს, შემოგიტრიალდება და გეუბნება აგერ სოზარ სუბარი სხვა ამოცანა აქვს და მე თქვენ ეს პოზიცია გაქვთ და ჩვენთან რა გინდათ? და ამიტომ ვამბობ, რომ ჩვენი გამოსასწორებელი იქნება ზუსტად ის ზიანი, რომელსაც ეხა აი ამ მომენტში, მიმდინარე მომენტში აყენებს ეს კომისია, თუნდაც ამ საკითხთან მიმართებაში, თორე ზოგადად რა ამოცანა აქვს ბიძინა ივანიშვილს? ბიძინა ივანიშვილს ძალიან მარტივი ამოცანა აქვს, რომ ის ძალადობა, ის სისტემური ძალადობა, რაც მან დაიწყო არჩევნების შემდგომ, ბიძინა ივანიშვილს უნდა გესმოდეთ, რომ ესეთი პროცესები დაგეგმილი არ ქონდა. მას ეგონა რომ ყველაფერი მარტივად შერჩებოდა. მარტივად შერჩებოდა, გადააგორებდა და გააგრძელებდა გზას. მას მოუწია სისტემური ძალადობა. ბიძინა ივანიშვილი დაინახეს ადამიანებმა სხვა თვალით. ბიძინა ივანიშვილიც გახდა უკვე საშიში, როგორც თვითონ აშინებს სააკაშვილიც. ასევე თვითონაც გახდა საშიში, იმიტომ რომ მან გააფუჭა ურთიერთობა ევროპასთან, მან გააფუჭა ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. მან გამოიყენა პოლიცია ქართველი ახალგაზრდების საცემად და დღემდე აგრძელებენ ამ ცემის პროცესს. მან დაიწყო სინდისის პატიმრებით გაავსო ციხეები, ხალხის ტყვედ აყვანა დაიწყო, ბიძინა ივანიშვილი გახდა საშიში და ეხა მარტივი ამოცანა აქვს რა, რომ გახსნას ეს იარები და უბრალოდ თქვას, რომ მე კი ვარ ნაძირალა და არა ადამიანი და ცუდი, მაგრამ ესენი ჩემზე უარესები არიან, გესმის? აი ეს არის მისი პრაქტიკული ამოცანა. ამიტომ ამ პრაქტიკული ამოცანის განხორციელების საშუალებასაც არ მივცემთ. ჩვენ გვექნება ყოველთვის რეაქცია ამ ეგრეთ წოდებული კომისიის საქმიანობასთან დაკავშირებით. ჩვენ აქტიურად ვიქნებით აი ამ პროცესებში, ამ პროცესების კომენტირებაში, ამ პროცესების შეფასებაში ჩვენ აქტიურად მივიღებთ მონაწილეობას.